კომიკური გადავის ვარიანტში შარლა რა. რა ვიცი, ალბათ. ალბათ ვაშაძე უფრო. Ну იქიდან მოდის, ნაციონალური მოძრაობიდან და კომიკურია მათი მოღვაწეობა საერთოდ. შალვანა სალაშვილი. Ну, ადამიანი რომელიც საკრებულოს ხვას გადააბარებს მოგებულს უკვე კომიკური არის. შალვანა თელაში. დავით ცოტა არასერიოზულად მიმაჩნია. კომიკური არც ერთი არ არის, ყველა კაი კაცია. დავით უსუფაშვილი. არ ვიცი, არც ეს არ ვიცი, არ მაინტერესებს ეგ თემა დიდად. ნათელაშვილი. ეგრე ასე. მგონი შალვა არის მაინც. Ну, რავი, არ შეეფერება რა პრეზიდენტობის კანდიდატზე. შალვა ნათელაშვილი. ხედავს კარგად. შენ თქვა უნდა შალვა ნათელაშვილი. მე ასე ვფიქრობ. ნათელაშვილი. მისეთი გამოსვლები აქვს, რომ არ გაიცინო, არ შეიძლება. გიგურვაშაძე. რა იცი? შალვა ნათელაშვილი ალბათ. არ ვიცი, ეგ კაცი საქანდეს კომიკური იყო ხოლმე სულ რა, მეჩვენება ას. კომიკური? ნუ იუმორის გზრომა ალბათ შალვა ნათელაშვილი. გრიგოვაშაძე. რა ვიცი აბა, მე ესე მიმაჩნია. შალვა ნათელაშვილი არ მომწეს, ხარო სიმართლე რომ. რა ვიცი, ძალიან ბევრ უაზრობას ლაპარაკობს. რა ვიცი, უფრო შალვა. რავი, შალვას მე თუ მკითხავ, ეხა საერთოდ არ აინტერესებს ეს ყველაფერი. უფრო გადავიდა ეგეთ აღმოჩენილი არის. რატო? არაფერი.